PMG. Адрес Минда Висаубо Кхеканазе, Садац, Аймагалта, экономики из Дисмагира, Диздеба Вали, Кавалебиц, Идеаши, Магам Ромели, Ромели Чамши, Арисмайн, Карги Магалити, Турогор Арунда Марто Кхекана, Садац Ахали президенти, Залиан Тит, Шемобрунеба Санусеб, Садсмети Аснаклеби, Манес Данусеба. Цото да астро, а нука Джохазеста, Мария Мадамия, Срендел Лейн, Мада, Форбсис Суа, лидершип Мар, оца, полустина Форбсис Клазе, Арсмети Арснаклеви, Сафрангетис президенти Эммануэл Макрони, Мокта. Албат сакмари семети, а сами мисот ром, михтет ром, а нука Джохазеста, Мария Мадамия, субъективши, сторит Сафрангети, там миси экономика, Моекца. Цармата Еби, Арачоуле Бригу. Схуил, цампане писа, Рецессизм Тауэр Мизезепшори сахалдеба дабали самым хмаребло мотхона мецермебзедат эсэбули магалика да сахадебидя инновациюри сакмионобис арасакмареси доне. Проблема куэкнис экономикис конкурентунариенобис шемцирэбас. Монэцэмбис танахва дориятас отхит лидер моголэбули куэкнис сагарэу савэчрова баланси уки дуреса дуаргопития. Ромалмац уки дурес нишнос ориятас текусмец алс миягцияда. Экусас отзда чудмеди миллиарди евро шиэдгиня. Кидэб эртисакитхия ромалис мишнолованда перхэпс экономикур зэдас сакмиани акт и вишем сиреба куэганаши. У мушевробис мачонебили срда сапрангачи ориятас атиц лидан дайц, ориятасаз ат процентияни матеба да пиксирда. Машем деки укоц лебия рац у мушевроба проблема трчеба да мачонебили армцирдеба. Ориятас чудмет ицлис мартис монацаебис танахматки ман озда хутимтели шуиди миятеди проценты шиадгид. Ам пактски ганат лебис сусда гаумартав система сукавширебен. Гиде верти пакт ойрац пирда пир куэкнис экономика суртгау сахамцы по валия ромелис Тарабе да миси каунджобе себа дрездреобит президент Эммануэл Макронис эртерти мтавреси гамоцова. Макрономик издет алебики укол упровцлат чвенсмир момзадебул сюжет чим нахот. Нахот эрта джер сюжет. Вив ла Републик! Вив ла Франс! Отдатиту урмотит Элиат Сулилебебзе реагирует классикур формат сапрангечи и мисмит кицеба гвевлине баром чун Сулилебебз циняк деко басгагуцевт. Амбоб сапрангетис президенти Эммануэл Макрони Форбстан эксклюзивур интервьюши. Соплиос интереси Макронис мимарт чиркитев машин дайцга, процейс оздат схрамет цилисасакши, куэгнис олазе ахалгазда президенти гахда. Президент схшида даден ашаулебен имашрым бундовани программа акс. Макрон сакмис эсмис тумца радикалури Сулилебебз გატარებით შეიძლება ითქვას, რომ თავის პოსტს ხშირად რისკის ქვეშაც აყენებს. Forbes-თან ინტერვიუში პრეზიდენტი ხაზს უსვამს იმას, რომ ეს ცდილებები ხშირად გაფიცვებით სრულდება, თუმცა ეს მას არ აბრკოლებს და ყოველჯერზე პრეზიდენტის რეფორმირების ამბიცია სულ უფრო იზრდება. Макронис президент обис период чиман шедзлом тели ригия халиш ромити каноне бискат ареба ромлебац гаадуэла персоналистам сахурши агуане да мати гатави суплеба. Рачей хеба умушеварта дазгоевас Макронис политика шимас нишналовани роли миенич ада ис рокорд твит дасакме булебс исем цире бизнес из мплобелебца чехо. Цирдеба сим дидрис капиталури могебе биседам широмалта компенсация бис гада сахаде бис моцулобац. Рокорд твитон амбовс амцулилебе бит гуэлапери китеву промартив деба. Кит
კითხვაზე თუ რამდენად შორს წავა მაკრონი პრეზიდენტი ფორბს უმხელს, რომ ის იქნება პირველი, რომელიც საბოლოოდ გააუქმებს გამგზავრების გადასახადს. Იმ ანტერპრენიორებისთვის დაკისრებულ 30%-ს, რომლებიც ფულის გაკეთებას საფრანგეთის საზღვრებს გარეთ ცდილობენ. Ეს კი იქნება დიდი სტიმული მოქალაქეებისთვის წამოიწყონ ბიზნესი ქვეყნის შიგნით. Рачей хеба шедегепс, макрономикам адгилобрив бизнесебзец мишнолвани гавлена моахтина. Франгулма ваджробис гигантма Карфурма самуши ау адгилебис шиямцира. Раткма унда амшам тхоаши гапицвебма царда ақовна тумца амаве периодчи, усхорма организациебма ганцхадеба каагетес. Матит кмит куэканаши торметем тел 2 миллиардамде ахали инвестиция ганхорцилда. Фейсбукма да Гуглма франгули капиталист зиеба дайцгас. Эмис католист инабит ром сапрангет сакутари Эпли да Гугли арча укмния, куэканам стори реформабита да კულტურისტული ლებებით გაუმჯობესა ადგილობრივის სტარტაპერების ცხოვრება. შესაბამისად მათი შემოსავლები საგრძნობლად გაიზარდა. Сюжетчик ставит на хитром макрони цел сагат страпия, ахали цотни сату сепаши дайцис рогорунда шетсвало стратегия да гаагетос из, рац мисмет и намор бедебма вершетелес. Винаидан из да миси саканам дебло умравлес опа оретас озда орцлам де сатавеши икнеба, ша узлия грзел вадьяни гадет скотелло бабит мигос и северо, корц амас маре диули президента би, макалтец чинет из это русетис президента би агатебан холме. Мида иску ана дзирга момтрели да ахали модели бисат ми гахсни лейгос. Амбопс макрони гамотема Форбса интервьюши да идеалист დაამტკიცებს, რომ გამოსავალი კომპრომისებშია. დაამტკიცებს იმასაც, რომ საფრანგეთს დიდი შემოპრუნება ელოდება. დაველოდოთ განვითარებულ მოვლენებს, მანამდე კი ორი სიტყვით საფრანგეთის საქართველოს ურთიერთობებსაც შევეხოთ, რომელთა დაახლოების ცელობად ჯერ კიდევ შუა საუკუნეებიდან იღებს სათავეს. საფრანგეთი მე-17 საუკუნის ბოლოდან დიდ ყურადღებას აქცევდა საქართველოს, როგორც ევროპასა და აზიას შორის ყველაზე მოკლე და უსაფრთხო სავაჭრო გზას. ბოლო დროს საფრანგეთსა და საქართველოს შორის ეკონომიკური კავშირებიც გაძლიერდა. საფრანგეთი აქტიურად უჭერს მხარს საქართველოს მის მიერ არჩეულ ევროპის განვითარების გზაზე. შემთხვევითი არ არის, რომ ბოლო წლებში საფრანგეთმა და საქართველომ ხელი მოაწერა რამდენიმე ნიშანს დაგლივ შეთანხმებას, რომლებიც ეხება ვაჭრობას, ტურიზმის ხარდაჭერას, საფრანგეთისა და საქართველოს განვითარების სააგენტოს ეკონომიკურ ხელშეწყობისა და თანამშრომლობის საზოგადოების დაარსებას და რა თქმა უნდა მის საქმიანობას. სანამ მოვრჩებით, ანუ კამი დამოყურებელს დავუანოს, რომ შემდეგი ჩვენი ბლოგის გაჩერება ავსტრალია იქნება, ასე რომ შემდეგ სამშაბათს ავსტრალიას მიმოვიხილავთ.